This a rollie, not a stopwatch. Shit got super hot. და ჩვენი გამომწერი პრობლემით კლაპნებს აქვს სხვა, მანქანას აქვს დაკარგული გაწევა და რაც ყველაზე მთავარი არის, ძრავში გრამი ზეთი არ არის, ზეთი გამოცვლილი არის ფაქტობრივად 3000 კილომეტრი არა აქვს გავლილი და <coughs> რაც ყველაზე მთავარი არის, უმაგრესი ვალვოლაინი ზეთი არის ჩასხმული. უკვე მეორე ჩასხმა არის, რაც ჩაასხეს ფაქტობრივად. პირველზეც დაიკლო, მაგრამ იმდენი არა და მეორე ჩასხმაზე უკვე ფაქტობრივად ყველა სალნიკიდან არის გასხმული. ზემოდან, ქვედა სალნიკებიდან, რაც არის მატორის წინა და მატორის უკანა სალნიკიდან, ეს ზედა ისედაც სუსტი არის და ვერ უძლებს, მთლიანად არის გაწუწული. აქედან გამომდინარე გამოსაცვლელი არის ეს და პლუს რაც კიდევ ყურადსაღები არის, საქშენიდან აქვს გაშვებული ზეც და ზეთი ფაქტობრივად შიგნით აღარ არის. ესე ვთქვათ, ჩავამატე ზეთი და დაახლოებით დაიმატა ლიტრა 900 გრამი ზუსტად რა, ნუ 2 ლიტრამდე ფაქტობრივად შიგნით ჩადის 3 და 700 ფაქტობრივად რა. მოკლედ ჩაასხით, ეგ ზეთი ძალიან მაგარი არის, გამოგადგებათ. Pop the pussy, don't play with it. Flash the cash, you better pay with it. All my niggas got gold teeth, and you know that our fans glisten. ავხალოთ უკვე კრიშკა და შევხედოთ მდგომარეობას. მდგომარეობა კიდე არც ისე სახარბიელოა. ჩვენი ნუ ეხა ამას ვალვოლაინს აღარ დავაბრალებ. ორჯერაა სულ ჩასხმული აქ, მეტჯერ არა. მაგრამ არც ისე ცუდად არის. ნუ კარგად არ გამოიყურება, მაგრამ რეებიც მაქვს რა ნახე, იმასთან შედარებით არც ისე ცუდად გამოიყურება. всё, ესე ეს გადავწვევ. პირველ რიგში გამოვწმინდოთ ზედმეტი ნაგავი და ნაგარი რაც არის. აქედან რამდენად კარგად ჩანს, არ ვიცი, მაგრამ აი ესეთი რაღაცეები აქვს შიგნით. ეგერში ხო ისეთი მდგომარეობა დაგვაქვს. ეს არის გარეთა ფირფიტა და ეს არის უკვე რაც ცილინდრებში გადასცემთ. და ზეთიანი რო ყურადღება არ მიაქციოთ, ეს უკვე გამოსწორდება. გამოიწმინდა, ეგერის კლაპანი გაიწმინდა, დროსელი გაიწმინდება და რაც ყველაზე მთავარი არის ეხლა კლაპნები დავარეგულიროთ. იწყება პირველი ცილინდრიდან დარეგულირება ყველა შემთხვევაში. პირველი, მეორე არის ყოველთვის ბოლო, ანუ პირველი, მესამე, მეოთხე და მეორე რეგულირდება. დავიწყოთ პირველიდან. ნუ პირველ რიგში რა არის, ეს ზეთი ეხლა უნდა გამოვცვალო მაინც და ავდგები და ზემოდან კარგად გავწმინდავ ამას დიზელით. რა იყო? საერთო ჯამში მაქსიმალურად შევძელით, რომ აი ესე გამოგვეყვანა, მიურეცხეთ, მოურეცხეთ, მიუჩოთქეთ, მოუჩოთქეთ, მაგრამ არ გამოვიდა. ესეც ანალოგიურად ძალიან აქვს ჩემსდარი. მაგრამ გამოსარეცხები და კაი ზეთით უკვე რაღაც შედეგს მივიღებთ. დავაფაროთ უკვე პრაკლატკა. ესე ჩვენი ბოლო შტრიხები, ჩავასხათ ზეთი. იმაზე უკეთესი ვიდრე ესხა, ყველა მიცით რაც ესხა. всё, წავიდა რიკი-რიკინით.